1840 წლის 21 ივნისი იდგა. ზემო იმერეთში, სოფელ სხვიტორში, ჯერ კიდევ გრილი ნიავი ელამუნებოდა გარე სამყაროს. გიჟმაჟი ჩიხურა ხევში ხმაურით მორბოდა და მოიმღეროდა. შძლებული იმერელი თავადის, როსტომ წერეთელისა და იმერეთის მეფის, სოლომონ პირველის შვილთაშვილის, ეკატერინე აბაშიძის ოჯახში ბედნიერების კოცონი აგუზგუზდა. გამთენიისას ცას რომ მტრედისფერი შეეპარა ადამის შვილი მოევლინა სამყაროს. უმალვე ჩვილის აკვანზე მზის დიადემა გამოისახა და ცაზე მისი სახელობის ბედის ვარსკვლავიც აკიაფდა. დათვის ბელივით ბიჭუნა გაჩნდა, ბამბის ქულასავით შესახედავი იყო. აკაკი დაარქვეს, მაგრამ კაკოს ეძახდნენ. დაბადებიდან უცნაურობით გამოირჩეოდა. სამყაროს სიმშვიდით ტირილის გარეშე მოევლინა. ბებიამ, რომელსაც გულშემოყრილი ეგონა, ჯერ უჩქმიტა, შემდეგ 1-2 მოსხოდა, როგორც იქნა აატირა. მთელი ჩვილობა თუ პატარაობა სიცილში გაატარა. მამამ ხით-ხითა ბიჭუნა დაარქვა. ერთხელაც მეზობლის გამდელს მომცინარი კაკო რომ უნახავს, უთქვამს, ოიმე, ჩემი გაზრდილი ნუ მომიკვდება. ეს ბავშვი ისე იცინის, რომ სწორედ სულელი გამოვაო. აკაკის გამდელს სყენია და უპასუხია, როგორ თუ სულელი, ანგელოზია და ანგელოზებს შესცინის. მათ ეთამაშება სულელები თქვენკენ მოიკითხეო. აკაკი მრავალშვილიან ოჯახში დაიბადა. 5 და-ძმანი იყვნენ: ანა, დავითი, იასონი. შინაურობაში ილიკო. აკაკი და მავრა, შინაურობაში მატა. სამწუხაროდ როსტომ წერეთელი მალე გარდაიცვალა და მთელი ძალის ხმევა დედაზე, ეკატერინეზე გადავიდა. მამაჩემი ძლიერი გონების კაცი იყო, მოსწრებული და ენამჭერიც, თუმცა კი ხშირად ენამწარიც. დედაჩემი იტყოდა, რაღა ჩემშვილებს გამოყოთ, მამამისის ენა დახურდავებულიო. ჩვენ ოჯახში 5 და-ძმანი ვიყავით და ღვთის მადლით არცეც არ ქონია სუსტი ენა. და აქედან ჩვენ შეგვიძლია ვიგულისხმოთ, რა უნდა ყოფილიყო მამაჩემის დაუხურდავებელი ენა. სწორედ მაშინ იყო კარგი და საყვარელი სანახავი, როცა ის კარგ გუნებაზე იყო. მას რომ სწავლა და განათლება მიიღო ცხოვრებაში, სულ სხვა რამ იქმნებოდა. ჩემი სანა დაჩაგრული, თურმე ხეხართ ბეჭავყველა, საყვარელმა მიღალა და გამახსია დამანელა. ჩვენში როგორც ჩობის წინალილოზე, ისე საღდგომო დადიოდნენ ჭონაზე მომღერლები. ერთხელ იმ დროს მოვიდნენ ჩვენ სამეჭონეები და დაიწყეს ჭონა, როცა მამაჩემს ეძინა. ალათასა, ბალათასა, ხელი ჩაჰკარკალათასაო, რომ შემოძახეს, მაშინ გამოეღვიძა მამაჩემს და მიაშურა. მომღერლებმა რომ დაინახეს ლომივით კაცი, პერანგი სამარა, თავში შველა, ფეხში შველა, მათკენ მუქარით მიმართული, დაფრთხნენ და გადავცვლიდნენ ზოგი აქეთ, ზოგი იქით, ყორეზე. თავს უშველეს, მაგრამ აქა-იქ მოგროვებულა თითოეულა კვერცხები სულ დაემტვრათ. მამაჩემი გამობრუნდა და მოურავს უბრძანა. შემიტყვევინ იყვნენ ეგ მეჭონეები, რომ ცოცხალი არ გადავარჩინოო. ამაზე დიდი ფიციც დასდვა, მაგრამ როცა გამოიძინა და კარგ გუნებაზე დადგა, ბევრი ცინა და თავისი ბრძანებაც გამოსცვალა. შემიტყვეთ ვინ იყვნენ ეგ საცოდავები და რაც კვერცხები დამსწრევიათ, სასახლიდან უსხევით და ამას გარდა კარგათაც დაასაჩუქრეთო. საყვარელმა მიღალა და დამახსია დამანელა.
მამა ოჯახის საქმეებში არ ერეოდა. მიუხედავად მისი ახირებულობისა და გულფირცხი ხასიათისა, ის სასახლეში დედაზე მეტად უყვარდათ. გარაეშებიც დიდი სიყვარულით ექცეოდნენ, მთავრობაც დიდ პატივს ასცემდა. 1857 წელს ქუთაისის მთავრობის მიერ დაარსებული იმერეთისა და გურიის თავადაზნაურობის უფლება და გამრჩევი კომისიის დეპუტატად დანიშნეს. ამ მრავალთა საქმეთა შორის მამაჩემი როსტომ წერეთლის ხელმოწერა 1853 წლის 26 ივლისს შედგენილ მოწმობაზე აღბეჭდილი. დედაჩემი ეკატერინე აბაშიძე წერეთლისა, ცნობილი ფეოდალი ირაკლი აბაშიძის ასული, ივანე აბაშიძე კი სოლომონ დიდის დარეჯანის შვილი იყო. დედაჩემის დედა გურიის უკანასკნელი მთავრის, მამია გურიელის ღვიძლი და ყოფილა. დედაჩემი 1808 წელს დაბადებულა. მამამისი 1819-1820 წლების იმერეთის აჯანყებას მეთაურობდა. ეს აჯანყება იარაღით იქნა ჩახშობილი. რის შედეგადაც ივანე აბაშიძე იმერეთიდან თურქეთში გადახვეწილა. აიკლეს ოჯახი. ივანეს თორშვილის ხვევთან ერთად წაიყვანეს. გურიის უკანასკნელი მთავრის მამია გურიელის ღვიძლი ძმა იყო აბაშიძისოლი. გამოესარჩლა დასა და დისწულეს. ის შუამდგომლად მთავრობასთან და ტყვეები შუაგზიდან სახლში დააბრუნეს. მაშინ დედაჩემი 12 წლის იყო და ყველაფერი გულის ფიცარზე აქვს დაბეჭდილი. ამ დროს ჯერ კიდევ შემორჩენილი იყო ბავშვის გაძიძავების ძველი ქართული ტრადიცია. მეფეები და მთავრები ერისთავებს აბარებდნენ და აზდევნებდნენ თავიანთ შვილებს. ერისთავები და დიდებულები აზნაურებს, აზნაურები კი გლეხებს. თუმცა კი ხშირად თავადების გლეხებს აზდევნებდა თავიანთ შვილებს. არა იმიტომ, რომ მაშინდელი დედები უგულონი ყოფილიყვნენ, ან შვილები დღევანდელ დედებზე ნაკლებად ყვარებოდეთ. არა, აქ სულ სხვა მიზეზი და საფუძველი იყო. ძველად ეს გაზრდილ-გაზრდილობა ერთმანეთთან აკავშირებდა სხვადასხვა წოდებას. აქ, გარდა ნათელ მირონობისა, სისხლის ხორცობა ისეთ მტკიცე კავშირად არ მიაჩნდათ, როგორც ეს გაზრდილ-გაზრდილობა. თუ კი ჩემში კარგი რამ და კეთილი რამ დარჩა, ეს უფრო იმის წყალობითაა, რომ მე სოფელში ვიყავი გაბარებული და გლეხების შვილებთან ერთად ვიზრდებოდი. მას ასე აკაკის სოფელ სავანეში სხვიტორთან ახლოს გლეხის ფარსადან ყანჩაველისა და მანუსადუნიშვილის ოჯახში აღსაზრდელად მიაბარეს, რამაც უდიდესი როლი შეასრულა მომავალი პოეტის ფიზიკურ ზნეობრივ აღზრდასა და გონებრივ განვითარებაზე. აქ იგი უღარიბეს გლეხის ბავშვებთან ერთად ისლით გადახურულ უფანჯრო უსარკმლო ორ საკვამლურიან ხის სახლში იზრდებოდა. ამ საკვამლურიდან გადიოდა კვამლი და სამაგიეროდ სინათლე შემოდიოდა. შუა კერაზე ხართეზოზე წამოწოლილი დევივით იდვა დიდი უზარმაზარი ჯირკვი და გაუსხლეტელად ზამთარ ზაფხულ ცეცხლი გუზგუზებდა. იდგა ფეხი, იქ ამოიდგა ენა და იქიდან იწყება მისი მახსოვრობაც. პატარა აკაკი საუკეთესოდ მოსწონდა გლეხის ბიჭებთან თამაში, განსაკუთრებით კი თავის ბიძაშვილთან. ხან დანიშობანით ირთობდნენ თავს, ხან ბურთაობა მოსწონდათ, ხან კი ბაბუაწვერის თამაში იზიდავდათ. ხან მოწვევით ძიდა მიიხმობდა თავისთან აკაკის და ეწყოდა მას, რომ დღეს ბატონები მობრძანდებიანო.
იწყებდა მის მორთვა მოკაზმას, დაბანა გასუფთავებას. ბატონები მართლაც დიდი სამბითა და ამალით მიბრძანდებოდნენ, მაგრამ პატარა აკაკის მათი სტუმრობა დიდად არ ახარებდა, რადგან ერთი სული ჰქონდა, როდის გაიქცეოდა ბიჭებთან და როდის ითამაშებდა. ბიჭები მას ეკითხებოდნენ, რა გითხრეს, როგორ შეგხვდნენ, რეები მოგიტანესო. ამ ყველაფრის მოყოლის შემდეგ იწყებდნენ ბატონობანას თამაშს. ზოგი ბატონები იყვნენ, ზოგი ქალბატონები, ზოგი კი მხლებლები. ერთხელ სასახლეში მივიყვანეს, მომიკეტეს კარები და დამტოვეს მარტო. ეს პირველი შემთხვევა იყო ჩემს სიცოცხლეში, რომ მარტო დავრჩენილიყავი და ისიც გარდაკეტილ ოთახში. დავღონდი და დავიწყე ფიქრი. მე გული ისევ ჩემი სოფლისაკენ მქონდა. ხის ქვეშ ჩეროში ჯნომა და დანასობიას ან კეჭობიას თამაშობა მინდა. აქ კი არ ვიცი, რა უნდა გავაკეთო? ძილიო რომ მეუბნებიან, განაძილის გუდავარო დღეს ვიკოტრიალო. ამგვარი ფიქრები სევდასავით მომაწვნე გულზე და ყელში რაღაც ბურთივით გამიჩრა. უცბად რაღაცამ გრიალი დაიწყო. მივიხედე კედლისკენ და შევნიშნე. თურმე კედლის საათი იყო. გამოხდა გუგული. სამჯერ დაიძახა. გუგუ, გუგუ და შეჰყო ისევ თავი. დაიმალა. წამოვარდი ზეზე და მოვიწყდა ჯავრიც, წუხარებაც. ვიფიქრე, ეს გუგული სად შემოფრენილა მეთქი. ის სოფელშიაც ვიცოდი, რომ გუგული ბუდეს არ იკეთებდა და სხვის ბუდეში ზდებდა კვერცხებს. თქვი, სწორედ მერცხლის ბუდე აქა და იქა ზის მეთქი. მოვინდომე რომ მივპაროდი და ქუდი დამეხურა ზედ. მივეპარე ფეხაკრეფით, ნელა-ნელა, დავდგი სკამი, შევდექი ზედ, მაგრამ მაინც ვერ ავწვდი. საათი მაღლა იყო ჩამოკიდებული. სკამის სკამზე დავდგი და ისევ აპირებდი მიპარვას. შევპოტინდი, მაგრამ ამ დროს გამომისხლდა სკამი და გამხდა ბრეგვა იატაკზე. ხმაურობაზე გამოცვიდნენ მეორე ოთახიდან და გაშხვართული რომ ნახეს იატაკზე, ჯერ შეეშინდათ, მაგრამ მე რომ ნახეს არ ამჭირდა რა, აიტეხეს სიცილი. მე შემცხვა და გავჩუმდი.
სოფლის ბიჭო, შენ ახლა ბატონობა უნდა ისწავლო და ბატონიშვილობას უნდა მიეჩიო. რაც გითხარ დაიჯერო თუ შეურჩობა დაიწყე, წაგიყვან და დაგამწყდა როგორც პატარა ბიჭი მოსალწლო. აი, ხომ ხედავ. რატომ? ნახო არა. იცნო? რა დიდი ცნობა უნდა? ხომ არ გინდა რომ დაეჭიდო? ვისა? ამ პატარა ბიჭს? ბიჭი კი არა, ჩემი ლანდია. გაიცი რომ ლანდი. რატომ არ ვიცი? განაცოტა მინახავს წყალში. შენი რიცხანი მომეცემა, მომიტყვია. კუცი გვარზე წავო, სწორედ მართალი ყოფილა. სოფლის ბიჭი რომ იყოს, რას მიხვდებოდა? წელს აკაკის სკოლაში სწავლის დასაწყებად დააბრუნეს. ის ქუთაისის კლასიკურ გიმნაზიაში მიაბარეს. იმ ხანად სკოლაში გავრცელებულ ხელის გულზე საღაზავი ცემის პრაქტიკის გამო აკაკის არ უარგოდა კალიგრაფია. მასწავლებლების ფრანგი ტურესის და პოლონელი როძიევიჩის საუბრის მოსმენა. აკაკი სანქტ-პეტერბურგში სამხედრო სასწავლებელში სწავლის გაგრძელება გადააწყვეტინა. მართლა 1859 წელს მან ქუთაისის გიმნაზიაში სწავლა შეწყვიტა და 4 თვე როძიევიჩთან ემზადებოდა. იმავე წელს გაემგზავრა სანქტ-პეტერბურგში, სადაც უკვე მისი ძმა იასონი ცხოვრობდა. იასონი კონვოიში მსახურობდა. აკაკი ადევნებდა რა თვალს ქართველი მოსამსახურეების ცხოვრებას. სანქტ-პეტერბურგსა და სასკოეს სელოში სამხედრო განათლების მიღება გადაიფიქრა და სანაცვლოდ გადაწყვიტა უნივერსიტეტში აღმოსავლური ენების ფაკულტეტზე ჩააბარებინა. ამასვე უჩვენეს სანქტ-პეტერბურგელი ქართველი სტუდენტები, რომელთა შორის ბევრი ქუთაისელიც იყო. პატარა აკაკის პირველი გამგზავრება ქუთაისში ერთ ჩვეულებრივ შემთხვევასთან იყო დაკავშირებული. ერთხელ ზამთრის პირას აკაკი და მისი პატარა ფარეშები თურმე მშვილდ კოდალას აკეთებდნენ. ქარაფის ხეს რომ ვაკოპიტებდი, წერს აკაკი. დავიცილე წალდი, დავიკარ კოჩში და შუაზე გავიპე. ტკივილს ისი არ შევუწუხები ვარ, როგორც შიშს. ვაი თუ გამიწყრნენ მეთქი ვფიქრობდი. მოვაგროვე აბლაბუდა, დავიდევის კლად გაჭრილზე, ზედ ბამბა დავიფინე და შევიკარი მაგრად. მინდოდა არავისთვის გამემხილა, მაგრამ იმ ღამეს თურმე ქვეშაგებში შემხსნოდა და სისხლის ტბა დამდგარიყო. რასაკვირველია, გაიგეს. მიაქიმეს და 9 წლის განმავლობაში ტკივილი არ დამცხრობია. ბოლოს ბორჩი, მაგრამ ძარღვები კი ისე დამისუსტდა, რომ მუხლი მომეღუნა და დავკუტდი. ბევრი მიაქიმეს, მაგრამ არა მეშველა რა. იმ ხანებში მამაჩემი დეპუტატად დაინიშნა ქუთაისის სათავადაზნაურო კომისიაში. დედაჩემმა ურჩია, რომ მეც წავეყვანე ქუთაისში და ექიმებისთვის ეჩვენებინა ჩემი თავი. რადგან ფეხის გამართვა არ შემეძლო, ქალის უნაგირზე შემსვეს. ქალივით გადამადებინეს შეხუთული ფეხი და ისე წამიყვანეს ქალაქად. ქუთაისამდე 2 დღის სავალი იყო. გზაში უნაგირზე თურმე ფეხი დამეზილა, შეკრული ძარღვი გამეხსნა და ქუთაისში ჩავედი თუ არა, ფეხი გავმართე. აღარც ექიმი დამჭირვებია და აღარც წამალი. საფლავს ვეძებდი, ვერ ნახე და გარგულიყო, გულა მოსვლიდი ვიროდი, სადა ხარ ჩემო სულიკო. 1859 წელს აკაკი წერეთელი დაემშვიდობა თავის მშობლიურ სახლ-კარს,
და გაუდგა შორეულსა და უთნო გზას რუსეთისაკენ. ამ დროს ჭაბუკი აკაკი, როგორც თვითონ წერს, ქვეყანაში თვალგაუხელელი, ცხოვრებაში გამოუცდელი და ოცნებებით გაბერილი იყო. მშობლებმა უცხო ქვეყანაში მიმავალ შვილს გზისთვის ჯიბეში 500 მონეტი ჩაუდეს. გარდა ამისა, შორეულ მგზავრობასა და უცხო ქალაქში მარტო რომ არ ყოფილიყო, ერთგული შინაყმა ივანე კირკიტაძე გააყოლეს. ჩავიდა თუ არა პეტერბურგში აკაკი, პირდაპირ თავის ძმას ილიკოს მიაშურა, რომელიც კანოიში მსახურობდა. მაგრამ აღმოჩნდა, რომ იმპერატორის კანოი და მასთან ერთად რასაკვირველია ილიკოც ზაფხულის გამო ცერსკოეს სელოში, ბანაკში გადაეყვანათ. აკაკი შეწუხდა, მაგრამ რაღაც გააწყობდა. იგი ძმის სანახავად მეორე დღეს გაემგზავრა. ილიკო უფრო ადრე მოელოდა უმცროს მას, აკაკის. ამიტომ მისი დაგვიანების გამო ძალიან შეშფოთებული იყო. ათასი ფიქრი იმტრიალებდა თავში. აი თუ მარტო გამოუცდო ყმაწვილს გზაში რამე დაემართაო. ამ ფიქრებში იყო გართული, რომ უეცრად ცარსკოეს სელოში კარი გაიღო და მასთან ოთახში აკაკი შევიდა. ილიკოს სიხარულს საზღვარი არ ჰქონდა. 1861 წლის დასაწყისში აკაკიმ გაიგო, რომ თავისუფალი მსმენელისთვის უნივერსიტეტში სრული 4 წელი სწავლა სავალდებულო არ იყო. თუკი სტუდენტი ყველა გამოძას წინასწარ ჩააბარებდა, შეეძლო კანდიდატის ხარისხზე ამუშავა. ხოდა ასეც მოიქცა. არსებული დოკუმენტების მიხედვით ირკვევა, რომ ჩვენს პოეტს და მის ამხანაგებს კანდიდატის ხარისხზე გამოცდების ჩაბარების ნება უთხოვიათ. ეს თხოვნა რექტორს აღმოსავლეთის ენების ფაკულტეტისთვის განსახილვად გაცაუციათ და დაუკმაყოფილებიათ კიდეც. შემდეგ აკაკი სხვადასხვა საგნებში გამოცდების ჩაბარებას შეუდგა. გამოცდები 1861 წლის 3 აპრილიდან დაწყებულა. 1862 წლის 31 მარტს აკაკი უკანასკნელი გამოცდა ჩააბარა და საკანდიდატო თხზულების წარდგენის უფლება მოიპოვა. უნივერსიტეტს თხზულება მოუწონებია და მისი ავტორის საკანდიდატო დიპლომის მიღების ღირსად უცნია. 1862 წელს აკაკი წერეთელის სამშობლოში დაბრუნდა. უმარკუების ვაზებს გუში გქონდა მოხენა დღეს რად მოგიწყენია რა ჩაგვარდნია ენა ხო არაფრის აქ ხალია დედამ რომ შვილი გაზარდოს და მე თქვენისთანაო ნაცარქექი არა მიხარ ყველგან და ყველასთანაო არ ჭირში ვარ ხარ არ სხეში ზარმაცი ენა ტარტალა და კუჭით გიყვართ სამშობლო როგორც ფლავი და არტალა სიტყვით სხვა ხარ სახნით სხვა ორ ჭოფობს თქვენი გონება თანას სწორობას ქადაგებთ და გსურტი გაბატონება თუ რამისელი წინწახოთ გაბედვით იერიშ და თუ არა დაიხევით სულ უკან შიშითა თქვენ ახართ მამულიშვილი აბა რა დასაჯერია თუ
თუ არ თქვენთვის ვერ მაქვს თქვენ გულს, ერთხელაც არ უძგერია, დედამ რომ შვილი გაზარდოს და მერე თქვენისთანაო, ნაცარქექი არა მეხარ, ყველგან და ყველასთანაო. ანწყლისაგან არ იბარგებს, რომ გაკეთეს ტვირი. ჩოჩრისაგან გაიზრდება მხოლოდ დიდი ვირი. საპრინთაც არ გათენდება კაცის შავი პირი. გამოიცანთ, ვის ევაბობ ამას და ვის ვსტირი. არ შვენის ვის უნაგირი, უხდება კეხი, ბრიყვი არ დაჭკვიანდება, გინდ გადავლოს ლიხი, ლიხს აქეთ თუ ჩოქში უთხრეს, იქ მიელის ხიხი, აბას ცანით ვიზედაობ, ვის უყარს ხიხიხი. პირუტ ყოია, თუ გამაგდა კაცი შობზე კანი, ნეტა სწავლას, რითი ჩემებს ვისაც უჭირს სანი. შერცხავს კაცი, ბოროტი და თავის ძმის არ გამტანი. ამ სიტყვებით ვის ვიგონებ ხალხო, შენას ცანი. რუსეთიდან დაბრუნებულ ახალგაზრდა წვეროსანს დიდი სიხარულით დაუხმდა მშობლიურ ოჯახში. გარეგნულად სიომა და სასტიკმა ეკატერინემ ბევრი ცრემლი დაღვარა, უმცროსი, უსაყვარლესი ვაჟის ნახვაზე. მას დიდხანს ჰქონდა გულში ჩახუტებული შვილის ხუჭჭა თავი. თავადი როსტომი კიდევ ჭარმაგად იყო. მან დიდი ინტერესით გამოჰკითხა რუსეთის ამბები, პეტერბურგის ცხოვრების ავან-ჩავანი. როსტომი დიდეთს გამოთქვამდა, ეს საქმე ჩვენში დიდხანს არ განხორციელდება. აკაკი შეტყობით როსტომს ამ 3 წელიწადში ახირებულობა მომატებოდა. იმინოსამ წყერი უყვარს, შევარდნენსა ნადირობა, ბურთაობა დედოფალსა, მეფეს კი სხვა გმირობა. დედოფალის ბურთი არის, ყველას ხელში უვარდება, ხან გააგვდა, ხან გამოგვთ, მაგრამ არ ვის უჩერდება. ერთი მხოლოდ გოჩა არის, როგორც ვატყო მისი ლელო, მისთვის დაცლის ფობის ფიალს მისთვის უნდა სადღე გძელო, მაგრამ თურმე სხვა ყოფილა, ხასიათი მგოსნობისა, ურმოჭრილი ყვა ყოფილა, უნდა ყოფო ოცნებისა. ნეტავი შენ, რომ როგორც მასხარას, რაც რომ გულში კბოს გათქმევინებენ. და ნაცვლად ყველა მეტიტყულება, ხან დამცინიან, ხან მაგინებენ. წარალუკმა ხუმარას ლუკმა, სანაგვალ ცრემლო ჩვენი ხელობა. ყველას გონია და ეგონება ჭკუის სიმცირე და სულელობა. კი, მაგრამ როცა თქვენი ხმურბა იკჭრის, სადაც სხვა ვერას ბედავს, თავმოყვარება რას გეუბნება და თქვენი ჭკუა მაშინ რას ხედავს. დაფიცა, ეგ წამილეს გვირგვინი ჩვენი თავმოყვარების და მავიწყარი გადასულ ტანჯის, ქვა ოთხკუთხედით კბილი ნეტარების. მაშ ნეტავი თქვენ და ჩვენ რაღა ვქნათ, სასახლის კარზე დარბა ისლემმა ერთი მეორის წახედვით ისე უნდა ვიზმულოთ, როგორც მგლებში მგლებმა. აკაკი სოფელში დიდხანს აღარ დარჩენილა. მას გული გარეთ მიუწევდა. ახალგაზრდა პოეტს საზოგადოებაში გასვლა, ხალხის გაცნობა და ცხოვრების ფართო ასპარეზზე ფეხის შედგმა სწურობდა. ის ქუთაისში გაემგზავრა. იმერეთის დედაქალაქი დიდად არ გამოცვლილი იყო. იგივე ყრუ, მივარდნილი დაბა იყო, როგორც 3 წლის წინათ. ქუთაისში აკაკი ხშირად სტუმრობდა ხელთუფლიშვილებისა და ნიკოლაძეების ოჯახში. იგი ძალიან მეგობრობდა ნიკო ნიკოლაძეების დებთან და მათ შორის კი განსაკუთრებული ურთიერთობა ჰქონდა ანასტასიასთან, ანიჩკასთან. აკაკის ძლიერ უყვარდა ნიკოლაძეების ხიარულ და მეგობრულ წრეში საათობით და ზოგჯერ დღეობით დარჩენაც კი. კერძო წერილებში პოეტი მას სანუგეშო მეგობარს უწოდებს. თვით ანიჩკამ კი შეიძლება თამამად ითქვას, რომ მთელი თავისი გული და პირადი ცხოვრება აკაკის ჩანქსა და პიროვნება შესწირა და შესწირა მისებურად, სრულად და უნაშთოდ და ისე ჩუმად და ისე გულჩათხრობილად, რომ ეს დანამდვილებით მისა და თვით აკაკისა არავის ცოდნია. სალამი ახალგაზრდა და სიამის გარდაგული არიყო და არა მერიხსაბედო მასიყვარული ახლა რაცა დავზავ თვებში გამიჩნდა ჭარა
ამის შემდეგ სიყვარული გინდიხოს და გინგარა დენი დელასა მირჩევანი ხარ ყველასა ფოთლებში გამოუყვია თავი წიფევას შებრაწვის ქვეშიდან უჭრა წყმაწვილი და რო ვერცდება იტკეც გულს ამბობს ნეტავი ეს ვაშლი თავისით ჩამოვარდესო ისე მომეცეს სიკეთე როგორც ეს გამეხარდესო დაყნოს ვარცა გადაშლილსა უჭრა ტიას ნაზად დახრილს და ბულბულიც გამაგონებს მისებურად ტია-ტიას ერთხელ ყავდა ბებიას ნიშანი კორანაც არა თავზე ევლებოდა ვლიდა უყვარდა წვერი მცენცარა ატროგდა ერთხელ ბეკეკა გაიჭრა ტყეში გავარდა ნეკერი ჩააკრახნა კუნტურში შეინავარდა მაგრამ ჩამწარდა მომხენა დღე დავნენდა მას შეოდა მგესუნიეცა და თავზე წაათრა სუთაფუდავად გაუმარცხარი თვალები ცეცხლით დაუბრიალა ველი მავლო გაგუდა აბღავლა აღრიელად ხვევროდ რქები და ჩლიქები ბებიას დაურნაჩუნა 1862 წლის ზაფხულში აკაკი დამლევ თბილისისკენ გაემგზავრა. თბილისი დიდად ხიბლავდა აკაკის, მაგრამ მისი უმთავრესი სურვილი მწერლების გაცნობა იყო. 1863 წლის დასაწყისში აკაკი დროებით ისევე მშვიდობება თავის ქვეყანას და ქუთაისში რუსეთისკენ მიემგზავრება. 1864 წელი აკაკი მოსკოვში გაატარა. როგორც პოეტი ამბობს, ცოლი მოსკოვში ყოფნისას მოუყვანია. ამ წლის 24 ივნისით არის დათარიღებული მისი აკროსტიხის საცოლოს ალბომში. ცოლის შერთვის შემდეგ აკაკი წერეთელი საბოლოოდ დაბრუნდა თავის სამშობლოში და საცხოვრებელ ადგილად ქუთაისი აირჩია. ნურავინ დაიჩემებს მომავალში, ამას ვიზამ თუ იმასო. მე გუნებაში გადაწყვეტილი მქონდა, რომ ცოლი არ შემერთო, თანაც ისიც უცხოელი. მაგრამ შემთხვევას ყველაფერი შეძლებია. ჩემი ცოლი ოქროს მაგნატის, პეტრე ბაზილევსკის ქალიშვილი, ნატალია იყო. ჩემმა მტრებმა და მათმა დამყოლება რო ვეღარაფერი ქნეს, რა ვაქნეს? დაჰყარეს ხმა, რომ აკაკიმ ცოლის ზითები, მილიონები აიღო და გაფლანგაო, რომელიც ის ცხოვრებაში თვალითაც არ მინახავს. ეს ცილის წამება ჩვენში ბევრს გონია მართალი. რომ იცოდე ჩემი გულის დარდები გეფიცები დრობა შეგიღვარდები ცაზემზე აქ ქვეყანაზე შენახარ შეცდომი ძირს ჩამოსული ზენახარ შაქრის გულო ბულბულისა ენახარ აკაკი წერეთელი ოჯახურ სითბოსა და შვილთან ყოველდღიურ ურთიერთობას მთელი ცხოვრება მოკლებული იყო. აკაკისა და ნატალიას პირველი შვილი ეკატერინე 3 წლის ასაკში გარდაეცვალა. შემდეგ ეყოლათ ალექსი, იგივე ლოლი. პატარა კატუშოს გარდაცვალების შემდეგ ბაზილევსკაიამ გული აიყარა საქართველოში ცხოვრებაზე. იგი რუსეთში, დროდადრო საფრანგეთსა და გერმანიაში ალექსისთან ერთად ცხოვრობდა. აღსანიშნავია, რომ ნატალიას გარდაცვალების მამის შემდეგ ეს დიდ ძალიქონება მისმა ბიძამ მიითვისა. აკაკი წერეთელი ხშირად ჩადიოდა ხოლმე პეტერბურგში, ცოლ-შვილის მოსანახულებლად. რამდენიმე თვე იქ ჩერდებოდა და შემდეგ საქართველოში ბრუნდებოდა. 1909 წელს აკაკიმ ალექსის ანდერძის სახით ესეთი დარიგება მისცა. გულს ნუ გაიტეხ, იყავ ხნე, რაც უნდა ჭირში ჩავარდე, ცხოვრების დახლართული გზა უშიშრად გაინავარდე. ყველა გიყვარდეს და ცოდვაც შეუდე წფერის გულითა, მით ამაღლდები მდაბალი, სხვების გასიყვარულითა. ალექსი რუსეთში აღიზარდა. პეტერბურგში მიიღო საშუალო და უმაღლესი საინჟინრო განათლება, მაგრამ მთელი თავისი ცხოვრება ოპერას დაუკავშირა. მან ქართული თითქმის წარჩედა და ცხადია, არც ჰქონდა ბედნიერება წაეკითხა და აგრძელა მამის პოეზიის ხიბლიდან. თუმცა, როგორც საქართველოში გამოგზავნილი წერილებიდან ჩანს, ქართული კულტურითა და მამის შემოქმედებითაც დაინტერესებული იყო. გმადლობთ
სასიამოვნო ცნობის დაცვით. ძვირფას და დაუეწყარ მამაჩემზე და გაზეთის სამურაჭებზე. წერდა იგი ერინე მაჩაბას. შემდეგ ის თხოვდა, ბედნიერი ვიქნები თუ მექნება მამაჩემის გზურები. გამიხარდება თუ იმასაც გამომიგზავნით. ერთხელ ალექსი წერეთელმა ხარკოვში ჩამოაყალიბა საოპერო დასი, რომელმაც გასწავლებით მოიარა რუსეთის იმპერიის დიდი ქალაქები. ოდესა, მოსკოვი და წარმატების მწვერვალს პეტერბურგში 1904-6 წლების ეზონზე მიაღწია. ცნობილია, რომ თუკი რომელიმე ახალგაზრდას სიმღერის ნიჭი აღმოაჩნდებოდა, ჩვენი თანამემამულე მისთვის არც ენერგიას და არც მატერიალურ სახსრებს არ იშურებდა. დიდი ამაგი დასდო ალექსის წერეთელმა ვანო სარაჯიშვილს, თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის პროფესორს, ოლღა ბახუტაშვილ შულგინას, ივანე ფალიაშვილს, რომელიც მიიწვიეს ჯერ პეტერბურგის საოპერო დასში გუნდის ხელმძღვანელად, ხოლო შემდეგ დირიჟორად ვარშავაში, რიგაში, ოდესაში, ყაზანში, თბილისსა და სხვა ქალაქებში. აკაკი მთელი სიცოცხლის მანძილზე შეტრფოდა რუსეთსა თუ სხვა ქვეყნებში მოღვაწე შვილის ნიჭს, განათლებას, მიზანსწრაფულობას და ენერგიას. თანამედროვეთა მოგონებებით ალექსი ერთობ სიმპათიური ადამიანი იყო, სტილი, კაცმოყვარე, კარგი არეგნობისა და კეთილი გულის პატრონი. მამა ძალიან უყვარდა, მიუხედავად იმისა, რომ ქართველ ნაკლები ცოდა. მამის თხზულებათა შინაარსი ზედმიწევნი ჰქონდა შეთვისებული. ერთხელ ალექსის უცდია, სხვების დახმარებით მამისთვის წერილი ქართულ ენაზე მიეწერა. ამით აღფრთოვანებულმა აკაკიმ უპასუხა. შენმა ქართულმა წერილმა ძალიან გამახარა. საჭოდ არასდროს მივაჭრა შენი ნიჭიერება და ენერგია. ჩემს ახლოს შეგეძლო 100-ჯერ მეტი სარგებელი მოგეტანა და ჩვენც არ გავმწარდებოდით. ნატალია საქართველოში ძალიან იშვიათად ჩამოდიოდა, მაგრამ ურთიერთობა ძირითადად მიმოწერის სახით მუდმივად ჰქონდა. აკაკი 1905 წლის ზაფხულში და 1909 წელს რამდენიმე თვის მანძილზე სამკურნალოდ იყო ჩასული საფრანგეთში და ლევან ასათიანის ცნობილ ცოლშვილთან ცხოვრობდა. ლევან წერეთელს მაშინ საოპერო დარცი ყავდა პარიზში წაყვანილი გასტროლებზე. როცა აკაკი ავად გახდა, ნატალია საქართველოში ჩამოვიდა და თავზე დაადგა. ალექსი წერეთელი არ დაქორწინებულა, იგი 1942 წელს გარდაიცვალა. პარიზში იმ დროს ფაშისტური რეჟიმი მძვინვარებდა, მაგრამ მიუხედავად ამისა, ალექსის დაკრძალვას დიდძალი ხალხი დაესწრო. როგორც ექვთიმე თაყაიშვილი აღნიშნავდა თავისი დასის მთელი რეკვიზიტები, პირადი ქონება და ბიბლიოთეკა, წერეთელმა მომავალ თავისუფალ საქართველოს თეატრს უანდერძა. საოპერო დეკორაციები, ტანისამოსი და ბიბლიოთეკა $1,500,000 იყო შეფასებული. თუმცა მისი გარდაცვალების შემდეგ ანდერძი არაქმედითად იქნა ცნობილი და მთელი ქონება აუქციონზე გაიყიდა. ალექსი წერეთელი დაკრძალულია პარიზის მახლობლად, სენტ-უანის სასაფლაოზე, დედის გვერდით. შარჯით ცნობით სასაფლაოს საფაზურზე. ალექსის 30 წლის ვადით 1971 წლამდე ჰქონდა გადახდილი. 1981 წელს საფლავი გააუქმებიათ და მის ადგილზე სხვა დაუკრძალავთ. Agret gviladu
გაპუტულო, გლეხის შვილო, შენ პაწაწინაო, აგრეთ კბილად, უდარდელად, რამ დაგაძინაო, დედის მკერდში მიგიქნი, შენ ტკბილი ბინაო, დაიძინე, ვარდოვ ნანა, იავნანინაო. შენ ტკბილი ბინაო, დაიძინე, ვარდოვ ნანა, ამბობენ აკაკი ქალების მოყვარული კაცი იყო. ერთხელ იგი გორის ქართულ ქალთა საზოგადოებამ საღამოზე მიიწვია. დარბაზი ქალებით იყო სავსე. მამაკაცებიდან მხოლოდ გიორგი ქუჩიშვილი, ნიკო ლომოური და აკაკი წერეთელი ესწრებოდნენ. კრების თავმჯდომარე მანდილოსანმა აკაკი საზოგადოების საპატიო წევრად დაასახელა. ამ დროს აკაკის გულიანი სიცილი აუტყდა. ვატყობ, ჩემი საქმე ცუდად არის. ჩანს ისე მოხუცებულ ვარ, ქალებისთვის საშიში აღარ ვარ, თორემ თავიანთ წევრად არ ამირჩევდნენ. საინტერესოა, რომ გურამ დოჩანაშვილის ბაბუა სილოვან ემხვარი აკაკი წერეთლის შვილი იყო. იგი ძველ თბილისურ ეზოში მეუღლესთან ფაცია კოდრაიასთან ერთად პირველ სართულზე ცხოვრობდა. ამბობენ, თითით საჩვენებელით ინტელიგენტები იყვნენო. ბატონი სილოვანი ზუსტად ისეთი ტიპაჟი ყოფილა, როგორიც იყო პიპინია. ელდა შენგელაიას ფილმში არაჩვეულებრივი გამოფენა. ასევე ეცვა, ასევე ლაპარაკობდა და ასეთივე არისტოკრატი იყო, როგორც თვითონ ფარული თავმოწონებით ამბობდა. ქართველი აფხაზი თავადი ვარ და არა, ვინც გააზნაურიო. ვინც ახლოს იცნობდა აკაკი წერეთელს, ყველა მიცოდა, როგორ უყვარდა მას ჭადრაკი. ამიტომ სადაც კი მისი წრის ჭადრაკის ქომაგები შეიკრიბებოდნენ, დიდ მგოსანსაც თხოვდნენ შეხვედრებში მონაწილეობას. აკაკი სიამოვნებით იღებდა მიწვევას. ერთხელ გიორგი წერეთელს პოეტისთვის წერილი გაუგზავნია. ბარათში ვკითხულობთ. ძვირფასო ძმაო აკაკი. დღეს ვთხოვე მოჭადრაკეებს, მთელი დღით ჩემთან ყოფნა. გთხოვთ, როგორც მოჭადრაკეს, მიიღოთ მონაწილეობა და მობრძანდეთ, ვისადილოთ ერთად. 2 საათისთვის გელით. პატივისცემით, გიორგი. აკაკი არც ფულის ყადრი იცოდა. ილიასავით კარტის თამაში უყვარდა. ხშირად ღამესაც ათენებდა. თამაშობდა მანა ვიდრე ჯიბეს არ ამოჩარიელებდა. ილია კარტში ფულს ხშირად იგებდა. აკაკი კი თითქმის ყოველთვის აგებდა. მის პარტნიორებს ბუდუჩინ კლუბში დავა ჰქონდათ ერთმანეთში. აკაკის რომ დაინახავდნენ, დღეს მე ვეთამაშები, გიყოს რა წინად მოვგე, ახლა მოგება მე უნდა მხვდესო. აკაკი წერეთლის შესახებ შთამბეჭდავი მოგონებები დატოვა 16 თაყაიშვილმა, რომლის გადმოცემითაც აკაკის ერთ ადგილას დიდხანს გაჩერება არ უყვარდა. მუდმივი არც თბილისში ჰქონდა და არც ქუთაისში, ხან ერთ სასტუმროში ცხოვრობდა, ხან მეორეში. თავის დღეში სამსახური არ ჰქონია. მაშა სადამე მისთვის არც ჯამაგირი არსებობდა. ცოტა შემოსავალს თავის მამულიდან იღებდა და ყოველთვის უბრალოდ იყო. როგორც დამსახურებული და უებრო პოეტი, ყველასათვის საყვარელი კაცი იყო. ყველა ეხმარებოდა, ხშირად სასტუმროს მეპატრონენი. იმერლები და გურულები არც ბინაში, არც საჭმელ სასმელში ფულს არ ასთხოვდნენ. ამასაც ამბობს, რომ აკაკი სააპეკო კაცი იყო და ვინმე პატრონი უნდა ჰყოლოდაო.
ბედნიერია რომ ამ სახლში დავიბადე, იმ სახლში, სადაც აკაკი დაბადებულა. დედაჩემი აქ ყოფილა, აქ მოესწრო იგი აკაკის გარდაცვალებას. ჩვენ ცხოვრობდით ამ სახლში 1961 წლამდე. მანების ამ სახლში ვცხოვრობდი. გზაზე აკაკის დიდი დავით ორბელიანი შემოეყარა. აკაკიმ გვერდი აუარა და ჩაელაპარაკა. დათვი ორბელიანიო. დავითმა ამას ხური მოჰკრა. აენთო, მოწმეები დანიშნა და მსაჯულთან უჩიულა. აკაკიმ თავი ასე გაიმართლა. მე ვთქვი, რომ დათვი ორბელიანი უფრო ხშირად არის, ვიდრე სამბელიანიო. ცალკე ამბავია აკაკის იუმორი. ხშირად მწარე და ხშირად შავი ელფერისაც. ცნობილია, რომ აკაკის ღიმილის კაცსაც ეძახდნენ. ერთხელ ზამთარში ილია და აკაკი გაყინულ ქუჩაზე მიდიოდნენ. უეცრად აკაკის ფეხი გაუსწრა და წაიქცა. ილია მიაძახა, რა დახარ წიმელები, ეგეთი ფხიკიანები. ნელა ვერ გაიბირთო? სწორედ ამ დროს ილიასაც დაუცდა ფეხი და ისე მძიმედ დაეცა, რომ ადგომაც გაუზრდა. მაშინ აკაკიმ ღიმილით მიუგო, მეტად დარბაისელები ხართ, ამერები. თუ ერთხელ წაიქეცით, ადგომას აღარ ფიქრობთო. როცა აკაკი ქუთაისში ჩადიოდა, აუცილებლად შეუვლიდა ხოლმე ნიკოლაძეების ოჯახში, ნიკო ნიკოლაძის დებთან, ანიკოსა და კატოსთან. ერთ დღეს ჩვეულებრივად მივიდა თურმე აკაკი. ჩაირო გააწვეს, პოეტმა შაქარი ხელი ჩააგდოს დავის ტიკაში. ნიკოლაძის ქალმა ესო დაინახა, აიღო და მთლიანი შაქარი გადაყარა ფანჯრიდან. ამაზე აკაკიმ არაფერი არცვა. ჩაირო გაათავეს, პოეტმა თავის კამი გადაიხსოლა ფანჯრიდან. ყველას გაუკვირდა. ამაზე აკაკიმ განაცხადა. როდესაც ერთი შაქრის აღებით მთლიანი შაქარი წაიბურწა, მით უმეტეს ჩემ ნაჯდომს კამზე აღარავინ დაჯდებაო. უამრავი პატრიოტული ლექსის ავტორს ასეთი სტრიქონების დაწერაც შეეძლო. როდესაც ჩემ წინ სუფრაზე ცხელი შიშხინა მწვადია, მაშინ მე სამშობლოსთვის ყოველი კარგი მწადია. სასტუმროს რესტორანში ერთ-ერთმა ადვოკატმა ძეხური მოითხოვა. ბევრი ეწვალა და კანი ვერ გააცალა. გულმოსულა ადვოკატმა იკითხა: არ გიკვირთ, კანი რომ არ ასწრება ამ ძეხსაო? ეგ არ მიკვირსო. მიუგო იქვე მყოფმა აკაკი. ის კი ნამდვილად საკურველია, ადვოკატი ხარ და კანის გაძრობას ვერ ახერხებო. აკაკის პირველი ნახვა სამუდამოდ დაამახსოვრდა გალაქტიონს, რომელიც სადგურ ხარაგაულის ბაქანზე იდგა. როცა თბილისიდან ჩამომდგარი მატარებლის მეორე კლასის ფანჯარა ჩამოიწია და კუპედან ღმერთივით გადმოიხედა, ბაბის ქულასავით ჭაღარამ ოლიმპიად ამაყის სახის მქონე მოხუცმა. ერთხელ მას ქუთაისის სათავადაზნაურო ბანკმა პენსია დაუნიშნა და თანხა წერა-კითხვის საზოგადოებას გადასცა, რომ ყოველთვე ეძლიათ განსაზღვრული რაოდენობით. ამან უხერხულ მდგომარეობაში ჩააყენა საზოგადოება და მისი ხაზინადარი. აკაკი თხოვლობდა ბევრ ფულს, ისინი განსაზღვრულ თანხაზე მეც არ აძლევდნენ. აკაკის ქართველი ხალხის პატივისცემა და სიყვარული არ დაკლებია. სასტუმროებისა და რესტორნების პატრონები მას თავაზობდნენ კარგ ბინას, მოწყობილობას და საჭმელს ასმელს, ხოლო ფულს კი არასდროს ახდევინებდნენ. 1912 წლის ზაფხულში აკაკიმ რაჭა-ლეჩხუმში იმოგზაურა. გამგზავრების წინ თბილისში რაჭველმა მუჩებმა და მშრომელმა ინტელიგენციამ, რომელთა თაოსნობითაც ეს მოგზაურობა მოეწყო, დიდი ბანკეტი გაუმართეს მგოსანს. მუშა იობა ისაკაძემ აკაკის სიტყვით მიმართა და საჩუქრად ოქროს კალამი გადასცა. სამშობლოში ჩამოსვამდე აკაკი წერეთელი ხალხის გათავისუფლებისთვის ბრძოლაში აქტიურად მონაწილეობდა. საქართველოში დაბრუნებისას კიდევ უფრო ღმად მომზადებული, მომავლის იმედად შთაგონებული, საბოლოოდ მხოლოდ ქვეყნისა და ხალხის ინტერესისათვის სამსახური არჩია. მან უარი სამოხელეო სამსახურზე და მთლიანად ლიტერატურულ ცხოვრებას მიეცა. აქტიურად ჩაება ხალხისა და სამშობლოსთვის თავისუფლებისთვის ბრძოლაში. ცარში ვარსკვლავი ვარსკვლავზე ღვთისაგან დანათესია.
მაგრამ ამათში ყველაზე შუქურა უკეთესია. ბევრია ჩვენში დღეს ნინო. პირთამზე, მზე თუ ნახავი. მაგრამ იმ ნინოს მსგავს ის კი არავისივარ ნახავი. ის ძო სხვა იყო სულითაც. იგივე მშვენიერება, კურნა, ლივერიისა, საერო, ბედნიერება. მას არ ქონია საუნჯე. დაუდებელი ფასიზა სიმდიდრედ ხელში ეჭირა უბრალო ჯვარი ვაზისა. 1899 წელს ქუთაისის საადგილმამულო ბანკის საზოგადო კრებამ აკაკის ბანკის დირექტორობის თანამდებობა შესთავაზა. აკაკიმ ამ ერთგვარად საპატიო თანამდებობაზე კატეგორიული უარი განაცხადა, მადლობა გადაუხადა კრებას და თავისი უარი შემდეგნაირად დაასაბუთა. მე რომ დირექტორობის თანამდებობა ვიკისრო, ჩემს მოხელეობაზე უნდა ვთქვა უარი. ეს კი ჩემთვის ბორკილია. ოქროს ბორკილი ჩემთვის პირადად სარგებელია, მაგრამ მაინც ბორკილია და იმ საქმეში ხელის შემშლელი, რომელსაც ამდენი ხანია ვემსახურები. ჩემო ციცინათელა, რად მიჰფრენ ნელა-ნელა, შენმა შორით ნათებამ დამწვა და დამანელა. ანათებ და კარგი ხარ, მე თუმცა რას მარგი ხარ, ჩემი იყო ის მინდა, შენ კი სხვისი ბარგი ხარ. აბრეშუმის პეპელა, ფუტკარი და წურბელა, შენზეც სარგებლიანი, შენ გენაცვალოს ყველა. ასულდა თითქმის რასაც ვნარწდობდით ჩვენ ამ ნახევარ საუკუნეში და როგორც ვინმე მოხუცებულსა მეც მომეფინა მოხუც ნუგეში. გამოიღვიძა ხალხმა მძინარმა რომ მოიპოვოს თავისუფლება, სიტყვის მწერლობის კრება ერთობით და აასრულოს საერთო ნება. ერთხელ პატარა ბეკეკას დასხადა წყალი მუსტურდა, დინარის პირას მიადგა, წყურულის მოკლა რომ სურდა, თურმე იმავ დროს მახლობლა, საჭიფოროთა ტკრავისა, დაძუძულებდა პირღია, გეისურველი ავისა, უეცრად სული რომელცა, რადგან ჩიჩია უყვარდა, გამოიგონა შარევი და საძოდა კრავს მივარდა. შემოუძახა შებრიყო, აქ როგორ ავსან წყალსაო, რომ აღარ დასდევ კანონებს და აღარ სამათასაო. რას წოწყუნებს ის პატარა მურია, ხომარშია და ან ხომარ წურია, ისი არის და ან სადაურია, ქუცი კუთქი ცალამურია, რომ არ მოდის თითქოს უმადურია, რა ყოფილა ხედავთ ბრიყვიმურია, კიდევ ცრომ ყებს რაღაც უცნაურია. აკაკი წერეთელი პოეზიის ძირითად დანიშნულებას სიმართლისადმი სამსახურში ხედავს. მე ჩონგური მისთვის მინდა, რომ სიმართლეს მსახურობდეს, განიმტკიცოს აზრი წმინდა, გულს სიწმინდით ახურებდეს. ჩუ ქართველო, ბედნიერო, ნუ ამბობ მამული მიყვარს, როგორ უნდა დაგიჯერო, რომ ძმის სისხლით ხელი გიყარს. მეორე ჩუ, შენ ძმის მტერო, ქრისტიანი ვარ, ნუ ამბობ, როგორ უნდა დაგიჯერო, როცა ჭეშმარიტებას გმობ. აკაკი წერეთელმა ქართველ სამოციანელებთან ერთად ახალი ქართული სალიტერატურო ენის განვითარების, სრულყოფისა და ხალხში მისი დამკვიდრების დიდ სახალხო საქმეში მეტად ნაყოფიერი და მნიშვნელოვანი როლი შეასრულა. აკაკიმ და ილიამ გადამწყვეტი იერიშები მიიტანეს არქაული სტილისა და დიალექტების გაბატონების წინააღმდეგ და თავისი მდიდარი შემოქმედებით პრაქტიკით გზა გაუკაფეს ერთიანი სახალხო ლიტერატურული ენის დამკვიდრებას, მის ბუნებრივ განვითარებას. აღმართ მივდიოდი მენელა, სენზე შემდეგ ჭმულვის ალიმენელა, მზემან ცხივი მომაფინა მაშინა, სიცოცხლე გძენ, სიკვდილმავე მაშინა, შემიდუღდა მაშინ სული და გული, იმ ნადუღში თვით მე ვიყავდა გული, გულმაც გერა სულმაც ფოთვა დამიწყო, ჩარგმას თვისი მესიმები დამიწყო, ხმას იმართლი შეუპორად გაისმა, რომ დღესმა ის მინოს გაისმა, ცის მახარობლად ფეხქვეშ ვიგძენ მიწამი, თქვი ცხოვრება მეც ერთ კაცად მიწამი.
აკაკი იმთავითვე ხალხისთვის გასაგები ენით წერდა. ამიტომ მან ჯერ კიდევ თაობათა შორის მკაცრი ბრძოლის დაწყებამდე განიცადა ერთგვარი თავდასხმა არქაისტების ბანაკიდან. მოუწოდებდნენ დაბიო ენაზე წერისგან ხელი აეყო და დარბაისლური ენით ეწერა. მაგრამ როგორც თვითონ ამბობს, მტკიცედ გადაწყვიტა ეწერა სახალხო ენით და არა დარბაისლური. ამაღლდი, გრძნობავ, გონებავ, ასცილდი ზედამთვარესა, შეუკავშირდი ვარსკვლავებს, მოციმციმ მოელვარესა, შევიტყვეთ საიდუმლობა, ზეციუ ტკბილი ხმებისა და შეისწავლეთ კანონი იმათ შეთანხმებისა. მე მხოლოდ მაშინ გავბედავ, ხელი შევახო ჩანგურსა, დამწარე ზარი ამ ქვეყნის, შევთო იმ ქვეყნის ზევსურსა. მე რომ გალობდე გედივით, დავაგო ქვეყნის საზღვარი, ჩავდგე ჩემსავე ჰანგებში, გავქრე როგორც ლამპარი, დიახ მსურს დავდნე და გავქრე, რომ მას მოფინო ნათელი, ნათელა არის იმისი, ვისაც მე ვამბობ სახელი. ცაში ვარსკვლავი ვარსკვლავზე, ღვთისაგან დანათესია, მაგრამ იმათში ყველაზე შუქურა უკეთესია. ბევრია საქართველოში, პირთამზე, მზეთუნახავი, მაგრამ ნათელას რომ ჟობდეს არავინ არის უნახავ. ტანადობა აქვს სალვისხის და თვალადობა მთვარისა, ხიმილი, ცისკრის ვარსკვლავის სხივოსან მოევარისა. ცისფერი მისი თვალები სამოთხის ჩამსახველია, ყოჭებამდე სცემს ხუჭუჭი. შავ, უკული ბნელია, ქალია, ქველი წეღრეთლის პატრონი მოდი ნახისა, უნებლიეთად დამგები სასიყვარულო მახისა. აღარც დედა ჰყავს, არც მამა, ობლობით განაზარდია. ცით მოწყვეტილი ვარსკვლავი ედემში რგული ვარდია, სადაც კი საქართველოში. განთქმული მეომარია თვალი, იმისკენ უჭირავთ, ნათელას მაძებარია. აკაკიმ ისტორიულ მოთხრობაში ბაშიაჩუკი შეიყვანა მოგონილი პერსონაჟი. ბაშიაჩუკში, სადაც ყველა ის თვისებაა თავმოყრილი, რომელიც მე-17 საუკუნის ქართველ ერს უნდა ახასიათებდეს მე-19 საუკუნისას. ბაშიაჩუკი იმერელი აზნაური გლახუნა ბაქრაძეა. იქნებ, იმიტომ შემოიყვანა მწერალმა იგი იმერლის სახით, რომ სწორედ იმერლებში ხედავდა ყველა იმ აუცილებელ თვისებას და ჟინს, რომელიც ქართველ ვაჟკაცს ესაჭიროება. აკაკის ასეთ შეხედულებას იმერლებზე ამტკიცებს ის ფაქტი, რომ იგი ვეფხის ყაოსნის, თითქმის უნაკლო პერსონაჟ ავთანდილს იმერლობას წამებს. გლახუნა სულიერად და ფიზიკურად ძლიერი, თავდაჯერებული, შეუპოვარი და ჟინიანი ახალგაზრდაა. აკაკი წერეთელი ლიტერატურულ შემოქმედებით მუშაობასთან ერთად უდიდეს მნიშვნელობას ანიჭებდა სკოლების, თეატრების, სამკითხველობისა და სხვა სახის კულტურულ საგანმანათლებლო დაწესებულებათა განვითარებას. აკაკიმ დიდი მუშაობა ჩაატარა ახალი ქართული თეატრის აღორძინებაში და განვითარებაში. ქუთაისში ცხოვრების პერიოდში იგი ახლად გაეცნო ცნობილ პოეტს რაფაელ ერისთავს, რომელიც იმ დროს იქ მომრიგებელ მოსამართლედ მსახურობდა. მასთან ერთად ჩამოყალიბდა დრამატული წრე და შეუდგა ლიტერატურული საღამოების მოწყობას. 1911 წელს გრიგოლ რობაქიძე აკაკის საჩხერეს შესტუმრა. აკაკიმ არნახული წვეულება გამართა. ისეთი დიდებული სუფრა ჰქონდა, რომ მსგავს თბილისში შეძლებულ ოჯახშიც კი ვერ ნახავდით. არადა თორმე გოსანი სულ უფლობაზე ლაპარაკობდა. გრიგოლს სიტყვა გულახდილას ჩაუბრავს. ბატონო აკაკი, თქვენ სულ სიღარიბეს ჩივით და ეს სუფრა კი აკაკიმ სიტყვა არ დაამთავრებინა და ხუმრობით უთხრა. წერეთელი ისე არ გაღარებდება, რომ თუდად უცხრად 9 ცხენოსანი არ მიიღოსო.
1905 წლის ზაფხულის ერთ დღეს თბილისისკენ მომავალი აკაკი მიხაილოვის, ამჟამად ხაშურის, რკინიგზის სასადილო დარბაზში იჯდა და საუსმობდა. სწორედ ამ დროს ჩამოდგა მატარებელი და ცოტა ხნის შემდეგ ბუფეტში დიდი მთავარი მიხეილ ნიკოლოზის ძე რომანოვი შებრძანდა, რომელიც დასასვენებლად თავის მამულში ბორჯომში მიემგზავრებოდა. კავკასიის ყოფილი მეფის ნაცვლის დანახვაზე ყველანი ფეხზე წამოდგნენ, ხოლო აკაკი განაგრძობდა დამჯდარი საუზმობას. მისმა უდიდებულესობამ ნამცხვარი მოითხოვა და ფეხზე დგომით შეუდგა ჭამას. უცებ მან თვალი მოჰკრა ჭაღარამოსილ ევროპულად ჩაცმულ მამაკაცს, რომელიც არავითარ ყურადღებას არ აქცევდა მას და თავისთვის დინჯად საუზმობდა. გაკურებული დიდი მთავარი ნამცხვრის ჭამაჭამით მივიდა უცნობთან და ხმამაღლა აგდებული ტონით ეკითხება: "Какая разница между человеком и животным? Животные стоят кушают, а человек сидя. Вот, какая разница?" მოურიდებლად უპასუხა აკაკიმ და საუზმობა განაგრძო. მისი უდიდებულესობისათვის ასეთი პასუხი იმდენად მოულოდნელი აღმოჩნდა, რომ ენა ჩაუვარდა და სასწრაფოდ გაშორდა იქაურობას. სახელმწიფო სახლში გამართა სცენა და კვირაში ერთხელ აგრეთვე დღესასწაულებზე აწყობდნენ წარმოდგენებს. წარმოდგენების შემოსავლით ინახავდნენ ქალთა უსასყიდლო სკოლას. ამ მოღვაწეობის შესახებ 1900 წელს აკაკი წერდა. იმ დროს ქუთაისში მომრიგებელ მოსამართლედ იყო პოეტი რაფიელ ერისთავი და მისი მეცადინეობით შედგა სცენათ მოყარეთა წრე. მუდმივი მოთამაშეები იყვნენ ქალთაგან ქალბატონი ეფროსინა კლდიაშვილის და ყიფიანის ქალი, კაცებთაგან მე, თქვენი უმორჩილი სიმონა და ჭეიშვილი. წარმოდგენა იმართებოდა ხანგამოშვებით, მაგრამ უსუსტრად. ხალხი დიდძალი დაიარებოდა, თეატრი სავსე იყო ხოლმე. აკაკი წერეთელი ქუთაისში გამართულ წარმოდგენებში მონაწილეობდა როგორც რეჟისორი და აქტიორი. თბილისისა და ქუთაისის გარდა აკაკი გორშიც იღებდა წარმოდგენებს და სხვა ქალაქებშიც, რითაც ხელს უწყობდა ფართო მასებში თეატრალური კულტურის შეტანას და მოწინავე იდეების დანერგვას. აკაკი 1907 წელს გამოსცა იუმორისტული ჟურნალი ხუმარა. პოეტს მიზნად ჰქონდა დასახული ჟურნალი. გაიკიცხა იმდროინდელი საზოგადოებრივი ცხოვრების უარყოფითი მხარეები, მაგრამ ჟურნალი მეფის მთავრობამ იმის გამო, რომ მასში მხილებული იყო თბილისის გუბერნატორი, პირველი ნომრის გამოსვლისათანავე აკრძალა ხოლო აკაკი დაატუსაღა. ახალში პოეტის დიდი პოპულარობის გამო მეფის მთავრობა იძულებული გახდა იგი ერთი ღამის პატიმრობის შემდეგ გაეთავისუფლებინა. მთელი სიცოცხლის მანძილზე აკაკი დაუღალავად იბრძოდა ხალხური შემოქმედების შეგროვებისა, შესწავლისა და გამოცემისთვის. ზეპირსიტყვაობა, წერდა პოეტი, არის სარკე ჩვენის წარსულის, როგორც ხორციელის ისე სულიერის ცხოვრებისა. მისი დაკარგვა დავიწყება ჩვენი სიკვდილია და თუ სიკვდილი არ გვინდა, უნდა მალე მივეშველოთ და შევაგროვოთ და ბევრს მარკალით შევიძნეთ საშვილი შვილოთ ხელი-ხელს აკოგმანებელს. მისი ინიციატივით დაარსდა ფოლკლორის შესწავლის სპეციალური ფონდი, ხოლო საქართველოს საისტორიო საეთნოგრაფიო საზოგადოებას მან უანდერდა საკუთარი ვენახი და მთელი თავისი უძრავი ქონება, რათა ამ საზოგადოებას შეეკრიბა და გამოეცა ქართული ზღაპრები, ლექსები და საზოგადო ზეპირი თქმულებანი. 1870 წელს აკაკი წერეთელმა ყურადღება მიაქცია ჭიათურის მანგანეთის საბადოებს. ქართული მანგანეთის ქვანახშირის ნიმუშები აკაკი გაგზავნა რუსეთის ცენტრალურ ქალაქებსა და საზღვარგარეთ. პირველი პარტია შავი ქვის ამ სახელით გავიდა ევროპის ბაზარზე. ჭიათურის დაინტერესდნენ ევროპის კაპიტალისტები და მოინდომეს ამ ძვირფასი საბადოების ხელში ჩაგდება. აკაკი წერეთელმა სასტიკი წინააღმდეგობა გაუწია მათ მტაცებურ მისწრაფებას, რათა ადგილობრივ მესაკუთრეებს ხელიდან არ გაეშვათ ეს სიმდიდრე და უცხოელთა ხელში არ მოხვედრილიყო იგი. 1899 წელს ქუთაისის საადგილმამულო ბანკის საზოგადო კრებამ აკაკის სიცოცხლის მთელ მანძილზე დაუნიშნა პენსია, წლიურად 1500 მონეთის ოდენობით. ამ მოვლენას მხურად გამოეხმაურა მაშინდელი პროგრესული პრესა და მოწინავე საზოგადოებრიობა. დიდებამ გოსანს!
ვაჟა მეცა მატირა ბევრჯერ შენს თვალზე ცრემლის დენამ ნეტაი ბევრი გაზარდო შენისთანები დედამ მადლობელი ვარ გულით შოთაი სულის ლხენამა სამშობლოს სამსახურისთვის ჩანგი გიკურთოს სენამ საბანის გლეხობა სალამს გიძღვნით დიდო მგოსანო ეს აკვანი ბედნიერი ხისგანა გათვლილი ძვირფასო შვილ აკაკი ამ აკვანში გაწოვა გლეხის ქალმა ძუძუ დღეს კი ხალხის შვილი ხარ მთელი საქართველო გიცხადებს თავის მადლობას და აღტაცებას მადლობელი ვარ ჩემო ძიძა გამზრდელო მადლობელი ჩემი სანატრელი ბავშვობის მოგონებისათვის აკაკი როგორც პიროვნება მართლა განუმეორებელი ხიბლისა ყოფილა აკი ამომდნენ კიდეც მისი თანამედროვენი ბეწვერ შევჩულებთ ჩვენ ნახეთ აკაკის ღიმილი აკაკის სიარული აკაკის ბავშვის სახე ნათელი და გაშლილი მისი ზეცისკენ აწეული თავი და დედამიწისკენ დაშვებული თვალები ჩვენ გავიგონეთ აკაკის ხმა ნელი და ტკბილი როგორც გძნეული ტყიშრიალი სხვათა შორის აკაკის საფირმო ზეცისკენ აწეული თავი და დედამიწისკენ დაშვებული თვალები როგორც მამია ჩორგულაშვილის შენიშნავს შედეგი ყოფილა 1904 წელს გადატანილი ავადმყოფობისა რომელიც მართალია მალე დაუძლევია პოეტს მაგრამ თვალის ქუთთოების დამბლა მაინც დარჩენია 1905 და 1909 წლებში აკაკის სამკურნალოდ პარიზში შვილთა და ცოლთან იმყოფებოდა. რადგან 1904 წლის ოქტომბერში აკაკის მაღალმა წნევამ დაარტყა და ორი თვე ლოგინად იყო. რომ შევადარე პარიზი იმ ჩემ სამშობლო მხარეს, კინა ღამგული გამისკდა ფიქრებს მივეცინ წარესა. აქ ხოლი ფერი თვალსაჭრის, იტაცეს გზნობა გონებას, კაცი ვერ ასწოს იმდიდრეს და ვერ დაეჩვლის ქორებას, დაშესადარად ამისა, ცხოვრება ცხონერია, თუ კი 64 არ არის, მაინც 64-ის პირია, სულო და გულო რაც გინდა, უცები შოვი ყველასა, მაგრამ სულ თავი თავა და სხვისგან ნუელი შოლასა, აქ იმან უნდა იცხოვროს, ვინც ჩეული ალხინისა, ვისაც ჯიბი აქვს ოქროსი და ხასიათი რკინისა, მაშ მე რაღაცად მოსულა ამ საოცნებო მხარესა, სადაც სიცოცხლის მიწდები მაღლაც აშიფარესა და პრინტაგებული შეფურები ესმების ნადარებასა. დეკემბერში ცოტა მობჯობინდა, გაუხარდა სიკვდილს გადავურჩიო. პირველი ინსულტის მერე აკაკის ქუთუთოები დაუმძიმდა და თვალების ბოლომდე გახელა უჭრდა. ძალაც აღარ ეჩოდა. იგი 5 თვეში დაბრუნდა საქართველოში და ოქტომბრიდან მუშაობას შეუდგა. 1908 წლის 7 დეკემბერს აკაკის იუბილე გადაუხადეს. სამთარი კვლავ ავადმყოფობაში გაატარა. წუხდა, ფეხებში ძალა გამომელია და აღარ მემორჩილებაო. 1907 წლის 30 აგვისტოს მეფის აგენტებმა ავაზაკურად მოკლეს ილია ჭავჭავაძე. დიდი მწერლისა და მოღვაწის დაკრძალვის დღეები ქართველი ხალხის უმძიმესი გლოვის დღეებს წარმოადგენდა. ილიას დასაფლავებას დიდ ზალი ხალხი დაესწრო. განსაკუთრებით ძიმე იყო აკაკის გამოთხოვების წუთები. დიდი ამაღლებელი მომენტი იყო, როდესაც სასახლის ქუჩაზე პროცესია გააჩერეს და სასტუმრო კავკაზიდან ხელი ჩამოიყვანეს. მაშინ ავადმყოფი აკაკი წერეთელი, რომელმაც გრძნობით სავსე სიტყვა წარმოსთქვა, ბოლოს აწირდა და მიაწახა. მეც მალე მოვალ შენთან, ილია. აკაკი ქუთაისში აგრძელებს მოღვაწეობას. 1914 წელს ღვთისმშობელი პოეტი ფიზიკურად დაუცლობდა. 21 დეკემბერს დასუსტებული აკაკი სახლის მოურავმა პოტი აბდუშელიშვილმა ქუთაისიდან სხვითოში ჩაიყვანა. 24 დეკემბერს პოეტს დამბლა დაეცა. ეს ფრიად სამწუხარო ამბავი ელვისის სწრაფით მოედო მთელ საქართველოს. ხალხი
გაფაციცებით ადევნებდა თვალყურს საყვარელი პოეტის ჯანმრთელობის მდგომარეობას. საქართველოს ყველა კუთხიდან ჩამოდიოდნენ აკაკის სანახავად. პეტერბურგიდან ჩამოვიდა მისი ვაჟი ალექსი. 1915 წლის 25 იანვარს 74 წლის მგოსანს კვლავ ჩაექცა ტვინში სისხლი და ღამის პირველ საათზე აკაკი გარდაიცვალა. როგორც ექვთიმე თაყაიშვილი იხსენებს, დიდი ამბით ჩამოასვენეს თბილისში. ჩვენო ჭირის მოსამსივრო, ჩვენო ხინის მომღერავა, დიდო გოსანო და მამა, აქ შემოკრებილი შენი შვილები, მოწიწებით ვიდრეკთ მოხს, შენი წმინდა ნესტის წინაშე და დაბლად თავს ხრით. ასე მიმართა გომისადგურზე შეკრები ხალხს. ხალხს მღვდელმა ილარიონ ხახუტაშუმა უკანასკნელ გზაზე მიმავალ პოეტს. გვაპატია, დროთა უქონლობის გამო, ასრით სირეთ გაიგებით. ეს რედ იმიტომ მიქცევით, რომ შენ ისწრაფ ჩვენ დედაქალაქ თბილისისაკენ, სადაც სულითა და გულით გელიან შენი მრავალშვილები. პატივისცემლად განურჩევლად ევრონობისა, სარწმუნოებისა, წოდებისა და მიმართულებისა. აკაკის გარდაცვალებას თითქმის ყველა გამოცემა იტყობინებოდა. 2 თებერვალს საქართველოს ქალაქებსა და დაბა სოფლებს მოეფინა გაზეთი თემი, რომლის პირველ გვერდზე დაბეჭდილი იყო მიმართვა. ქართველებს 1915 წლის 26 იანვარს საქართველოს დიდება, ქართველი ხალხის ეროვნული და გულთმისანი მესაიდუმლე აკაკი წერეთელი გარდაიცვალა. მისი მაღმერთებელი სამშობლო გლოვის ნისმა დაჰყურა. დაობლებული ქვეყანა გულის სიღრმიდან ამოხეთკილი კვნესით ეხმაურება თავისი წუხილის, შეუდარებელი გამოსახველის სიკვდილს. თელიერი, ერთი აზრით გამსჭვალული, ერთ გზნობად გადაქცეული, თვალცრემლიანი და გულჩათხრობილი შემოკრბება აკაკის ძვირფასი ცხედრის თაყვანსაცემად. წმინდა ნეშტ ჩააბარებს ჩაფიქრებულ მთაწმინდის ისტორიულ აკლდამას. აკაკის გარდაცვალების დღესვე გალაქტიორმა განთიადის მესამე ნომერში გამოაქვეყნა მთელი რეკვიუმი აკაკის გარდაცვალების გამო. მზის სხივებით განათბობი ვარდი როდიჭკნება და თანდათან ახლოვდება გაზაფხულის გრძნება. იადონი როცა ყვავის ნანას ეუბნება. როდი ახსოვს სიცოცხლისა და სიკვდილის მცნება. ნეტავი მას ვინაც იცის ქვეყნის ნედა ფასი. წარედ აღარ ეჩვენება მას სიცოცხლის თასი და იგი კი ვინც ყოფნისთვის შვების ცრემლი ღვარა უკვდავია და აკაკის არ მომკვდარა არა. აკაკის გარდაცვალების გამო დიდი ჯაფა დაადგა ფოჭს და ტელეგრაფს. გაზეთები ვერ აუდიოდნენ სამძიმის დებეშების გამოქვეყნებას. მაინც რომ განაპირობა აკაკი წერეთის ასეთი უზადრო სიყვარული და პატივისცემა. გრიგორ რობაქიძის თქმით, მერთმა აკაკისთვის არაფერი დაეშურეს. დიდი ნიჭი, სწორპოვარია სილამაზე, გვაროვნება, სიმდიდრე, ჭეშმარიტად იგიც იყო საყვარელ ღმერთთა და ადამიანთა. რუსთაველის შემდგომ ქართველთა სიტყვის პირველი ხელოვანი აკაკია. აკაკი როგორც გოსანი რუსთაველის მოციქულია, ეროვნული სულის ცოცხალი ინტელექტია. ანუ ფორმად ძალა, რომელიც ქავსა კოსმოსს ქმნის და აკაკი როგორც მქმნელი ქართული სიტყვის, ქართველთა სულის ინტელექტის ხელობაა. ნამდვილი საროტანი, მოხდენილი ქედი, მრავალფეროვანი მთა, მსუბუქი ფრენა, აი, მოხაზულობა აკაკის სიტყვისა. აკაკი წერეთელმა სიკვდილამდე რამდენიმე თვით ადრე ნოტარიალური წესი დაამტკიცა ანდერძი, რომლითაც მთელი თავისი მამული და ნაწარმოებები გამოუცემელი საქართველოს საისტორიო და საეთნოგრაფო საზოგადოებას დაუტოვა. სხვათა შორის მშობლის გავსად მოიქცა აკაკის ვაჟი ალექსი, ოპერის ცნობილი ანტრეპრენიორი, რომელმაც დიდძალი საოპერო დეკორაციები, ტანისამოსი და ბიბლიოთეკა უანდერძა მომავალი თავისუფალი საქართველოს თეატრს. მართალია ანდერძი არ შესრულდა, მაგრამ ეს უკვე სხვა ისტორიაა. აკაკიმ 75 წელი იცოცხლა, თუმცა თავის შემოქმედების ავტობიოგრაფიული ჩემი თავგადასავლის ბასილ ამაშუკელის მიერ 1912 წელს გადაღებული დოკუმენტური ფილმისა აკაკი წერეთლის მოგზაურობა რაჭა ლეჩხუმში და კონსტანტინე პიპინაშვილის აკაკის საკვნის წყალობით. სიკვდილის საუფლო მნიშვნელოვნად შეავიწროვა. დრო ვერაფერი დააკლო მწერლის სცენას, რომელიც დღესაც თანამედროვედ ჟღერს.
ხოლო უკვდავების ილუზიას აძლიერებს ის გარემოებაც, რომ შემონახულია მგოსნის ფოტოები. ლამის დაბადებიდან ბოლო ამოსუნთქვამდე ეროვნულ არქივში კი დაცულია აკაკის როგორც ხმის ჩანაწერი, ასევე მოძრავი გამოსახულებაც. ქართველმა ხალხმა სიცოცხლეშივე შერაცხა წერეთელი ჭეშმარიტ სახალხო პოეტად. საყოველთაო აღიარების ნათელი დადასტურება იყო მისი შემოქმედებითი და საზოგადოებრივი მოღვაწეობის 50 წლის თავისადმი მიძღვნილი საიუბილეო საღამო 1908 წელს. ისევე როგორც 1912 წლის მოგზაურობა რაჭა ლეჩხუმში გრანდიოზულ დღესასწაულად გადაიქცა. ვასილ ამაშუკელმა გადაიღო პირველი ქართული ფილმი აკაკი წერეთლის მოგზაურობა რაჭა ლეჩხუმში. 1912 წელს მონაწილეობდა არჩევნებში, სადაც სამწუხაროდ დამარცხდა. 1912 წლის ნოემბერში დაწერა ანდერძი, რომთაც ქონების ძირითად ნაწილს უტოვებდა ოჯახს. სხიტორის მამულს კი წერა კითხვის საზოგადოებას, ვენახი კი საისტორიო და საეთნოგრაფიო საზოგადოებას. დაკრძალულია თბილისში, საზოგადო მოღვაწეთა მთაწმინდის პანთეონში. თბილისში არსებობს მისი სახელობის გამზირი. დაკრძალვის შემდეგ აკაკის საფლავზე დარჩა ერთადერთი გვირგვინი წარწერით აკაკი საქართველო. მოგვიანებით კი სიმბოლური ძეგლი აღიმართა. ბენიერი როგორც პირველი საფეხური კაცობრიობის შესახებისა, რადგანაც სიყვარულია ადამიანის ბედნიერი. Saklās vecebdī, pevno kheda kalguli Ulamos včivodi, sada ćemo suliko. Ulamos včivodi, sada ćemo suliko. Šivardi ševrišne, odla tropa posuliho, ulis matskalit pit havdi, šefomara harsuliho. Ulis matskalit pit havdi, šefomara harsuliho. Lepší mi maluli mi vechmat kvínek či u nás šekloma na harsuliho. Mi vechmat kvínek či u nás šekloma na harsuliho. Šejtki jamal postanama, chlovisni skarty šeracho. Čarik nešarik čika, kitko slavdia,